Amისათა და ძისათა და სულისაცმენისათა ამინ. ჩვენთან არის ღმერთი. ღმერთმა დაგვიწოთ ქრისტეს მიერ საყვარელ თმამდა და სულიერო შვილები. მოგცეთ უფალმა დიდი წყალობა, მოგცეთ უფალმა ბედნიერება, თქვენი სულის გადარჩენა, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიერ იყავით დაფარული და დაცული თქვენ და სრულიად საქართველო. ამინ. დღევანდელ სახარებაში ეს არის ლუკას სახარება, სადაც რა თქმა უნდა თუ როგორ განკურნა იაიროსის უფროსად კი არ განკურნა უბრალოდ აღადგინა ქალიშვილი და თუ როგორ განკურნა ქალი, რომელიც 12 წელი დადებოდა სისხლის დენისგან. ჩვენ ვიცით რომ თითოეული სახარება იწყება ასე მას ჟამსაშინა მოგვითხრობს ხადაგებელი ანუ მოციქული და მაცხოვარი ერთ ადგილზე არის მე შევნიშნე და გითხარით მაცხოვარი უნდა მოგზაურობს დადის იქ არის სადაც ის ადამიანებს ჭირდება ყველაზე მეტად. ამიტომ იყო ერთი ესეთი ადამიანი მამაკაცი იაიროსი რომელიც ესე ვთქვათ თავრობაში მაშინდელში მუშაობდა, იყო დიდი ადამიანი. ისიც როგორც ყველა ადამიანი ცოდვილი, მას ჰყავდა ერთადერთი ასული ქალიშვილი და თქვენ მეც და ყველა კარგად ვიცით, ჯერ შვილი რამხელა ბედნიერება და მე ერთადერთი რომ ყავს ის როგორი მარტო ბედნიერება კი არ არის, თან ნერვიულობა, იმიტომ რომ ყველაფერზე ფაქტობრივად ნერვიულობა. ამიტომ ისიც როგორც ყველა მშობელი მას არაფერს არ აკლებდა ესე თქვა და აი ერთხელაც მოდის მაცხოვართან ფეხებში ჩაუვარდება და ეუბნება რომ უფალო შემიწყალე მეცოდვილი და თხოვ რომ გამომიჯამთელი ეს ერთადერთი ქალიშვილი რომელიც ცუდად არის და სიკვდილის პირას არის. თითოეული მშობელი ძალიან ბევრ რამეს გააკეთებს თავისი შვილის ბედნიერებისთვის, ხო? კარგად ყოფნისთვის და ჯანმრთელობისთვის. მაგრამ თავარი რა არის ციტატ სახარება როგორც იწყება იქ ჩანს თუ როგორ მოდის ეს ადამიანი. რა თქმა უნდა შეიძლება მანამდე არც გახსენებოდა რომ მაცხოვარი მიმოდიოდა, დადიოდა და დაუშვათ სასწაულებს აღასრულებდა, მაგრამ ამ ადამიანის სარწმუნოება დიდი იყო ძალიან, იმიტომ რომ ის მოვიდა და არა იმ კითხვებით რომ ცოდვილი ვარ, იცი შენ უფალო, არაფერი არ ვთქვა, უბრალოდ უთხრა შემიწყალე მეცოდვილი და თუ შენი ნება იქნება რომ ეს ჩემი ერთადერთი გოგო ასული განკურნო. მე ხშირად ვადარებ ხოლმე აი ამ თუნდაც სახარებიდან მომენტს ჩვენს ის კინობას როცა მოძღვარი რაღაცას გეტყვით, უხევას მოგცემ და შემდეგში თქვენის ესე ვთქვათ დიდის ნებართვით ან ეზიარებით, ან არ ეზიარებით, ან არ მოგზანდებით. იცით რატო? იმიტომ რომ თქვენ ესეც რაღაცას იძახით, რომ მე თავი ღირსაც არ ჩავთვალე. არც ეს ადამიანი თუ და იაიროსი თავს ღირსად, მაგრამ ის მოიყვანა იმ დიდმა უბედურებამ, მაგრამ მასთან ერთად დიდმა წმენამ, იმიტომ რომ იცოდა რომ უფალი მოწყალია, დიდად მოწყალე და თითოეულ ადამიანის არ წაწმენდა უნდა, არ სიკვდილი უნდა, არამედ ცხონება უნდა თითოეული ჩვენთაგანისა. ამიტომ მისი მიზანი ის იყო რომ მისული იყო უფლებში ჩავარდნოდა უფალს და ანუ ეთხოვა მისი ქალიშვილის განკურნება. ამიტომ არის რომ ჩვენ როცა ისედაც ვცოდავთ ყოველდღიურად ჩვენ ადამიანები ჩვენ ცოდებში ამაზე უნდა კიდევ ამაგოთ იმ დიდ ცოდვებს, რასაც ქვია დაუმორჩილებლობა, რასაც ქვია მორჩილების გარეშე ყოფნა და კურთხევის გარეშე ყოფნა. მე ხშირად მესმის რომ მე თუნდაც აქ გახოვიძახი ამას და ჩავთავ რომ ხშირად მესმის რომ მე წავედი იქ ვიყავი, მე მეუბნებიან, როცა უკვე წავიდნენ და მე ჩამოვიდნენ ამ რომელიმე მონასტრიდან ან ტაძრიდან. ანუ ესე იგი მე როგორც მოძღვარი ვარ ფაქტიურად განულებული მდგომარეობაში, იმიტომ რომ მე თქვენთვის იმ მომენტში არაფერს წარმოვადგენ და თუ მე იმ მომენტში არაფერს წარმოვადგენ, ჩემზე არ აგვაყარები საერთოდ მოძღვრებზე, მაშინ იმ საწყის პოზიციას დაუბრუნდეთ უნდა, რომ არაფერი ვიცოდით, არაფერი გქონდა ხელთ და არც მოძღვარი ყავდა. ეს თქვენი იცით და მე ვიცი რომ ძალიან ფაქტიურად უკიდურესი მდგომარეობა, ანუ უღმერთობა თუ მოძღვარი არ ყავს ადამიანს, თუ ეკლესიურად არ ცხოვრობს ადამიანი, რა თქმა უნდა იმის მერე რაც იცი, რომ უკვე ამის მერე რა მოდის თორეს კი არა, ვინც მანამდე მივა ეკლესიაში.
ამიტომ ჩვენ ამ ცოდვას კიდევ ცოდვით ვამატებთ, რომ არ ვეუბნებით არაფერს, ანუ არ ვაყენებთ საქმის კურსში მოძღვარს და თუ მოძღვარი საქმის კურსში არ იქნა ჩაყენებული, მე კიდე მინდა სწორად გამიგოთ. მე იმას კი არ ვთქვი, სამსახურში რომლის საათზე მიბრძანდები და მომბრძანდები თქვენი გრაფიკი ვიცოდე დღის, არამედ ის, რომ თითოეული თქვენთაგანი, ანუ ეკლესიურად სულიერებაში რაღაცა ნაბიჯებს გავს, აქ არის მოძღვრის კურთხევა აუცილებელი და საჭირო. საჭირო კი არა, ყოველად აუცილებელია. აი ამიტომ შევადარ ეს მომენტი მე იმას, რომ ის ადამიანი მოვიდა, მაგრამ მოვიდა იმედით სავსე და არა უიმედოდ. როცა უფალი წარმოდგება, რომ გაყვეს ამ ადამიანს და ხალხი ძალიან ბევრია და შეერთობდნენ, ანუ უშლინე ფაქტურად გავლას იყო ბევრი ადამიანი მოვიდა მაცხოვრის სანახავად და ძალიან ბევრი ადამიანი მოდიოდა იმ სასწაულების სანახავად. აი როგორც ახლა ხშირად ადარში ხდება ხოლმე. განაყოლა ვინც გასო იტყვიან ხოლმე მორწმუნეო, მე ამას ვერ ვიტყვი, მე ხომ დაემყავს ამ შეურაცხყოფა, ეს ფაქტურად შეურაცხყოფა ვერ მივაყენებ ვერავის, მაგრამ არ მთავარი, ყველა დგევარ, მაგრამ ზოგის სული სხეულში ზოგის დაფრენა ზოგჯერ მithქვია, გინ ტაძარში და გინ ობის გარეთ მნიშვნელობა არ აქვს. აი ამას ვიზახი უბრალოდ მე რომ ძალიან ბევრი ადამიანი იყო და ყველა მოსული იყო სანახავად. ზოგი წვენის გამო, ზოგი სასწაულის გამო და ზოგი უბრალოდ სანახაობის გამო, რაც მრავლად არის ხოლმე ჩვენში. ამიტომ არის კიდევ სახარება გვეუბნება იყო დედაკაცი, რომელიც 12 წელი სისხლის დელი იტანჯებოდა, განესყიდა ყოველი მისი მონაგებიო, ანუ ყველაფერი დახარდა თუ რამე გააჩნდა. ფული, ოქრო, თუ რამე საბადებელი იყო ექიმებში, მაგრამ ვერაფერი ვერ უშველა. აქაც თქვენთვის პატარა მინიშნება, რომ რა თქმა უნდა, ექიმიც უფლისგან არის დაშვებული ღვთისგან, მაგრამ ყველაზე დიდი მკურნალი თვითონ ეკლესია, მაცხოვარია და ის დიდი წმინდანები, რომლებიც ჩვენ აი ესე ლოცვით შევავედრებთ ჩვენს თავს. ამიტომ ამ ადამიანმა ბოლო ესე ვთქვათ, უკვე იმას მიმართა, რომ რწმენა, რა თქმა უნდა, რომ შევეხები მაცხოვრის ფესვსა სამოსელისა, ფესვის სამოსელის ეს არის ბოლო სამოსლის ამ კუთხე, რაღაცა უბრალოდ ვფიქრობდა თვითონ, რომ აი შევეხები და მე გამიკურნები. ეს იყო მისი დიდი რწმენა, თორე სამოსელსაც ვეხებით, ხალათებსაც ვეხებით, მაგრამ ექიმსაც შეიძლება ხალათზე ხელი დაადო, მაგრამ ამით არ განიკურნოს ადამიანი. ამიტომ თითოეული ჩვენთაგანი რწმენით უნდა უდგებოდეს ამ საკითხს. იმიტომ რომ ჩვენთანაც ხშირად არის ხოლმე ეკლესიაში, მე მაგალითად პირადად ვაწყდები ესეთ მაგალითებს, რომ მოვლიან ყოველივეს, ყველა ექიმთან ბოლო კაპიკამდე დაიხარჯებიან, აღარ დაიტოვებენ არაფერს ღვთისთვის და მერე მოდიან ღმერთთან. და აი ეს არის ყველაზე დიდი უბედურება, რომ ჯერ არ ვიწყებთ იქიდან, საიდანაც უნდა დავიწყოთ. ანუ ღვთისგან, ღმერთისგან. უნდა დავიწყოთ აქედან. ეხლა ადამიანი, რომელიც სამსახურში ესე ვთქვათ, მიდის მოუწესრიგებელი არ გამოდის, ხო? ოჯახიდან. ისევე ადამიანი მოუწესრიგებელი, ანუ ეკლესიიდან უნდა გავიდეს, ჯერ აქ უნდა შემოვიდეს. აქ უნდა სწავლოს უფალს, წყალობა, ის დიდი ბედნიერება, რამდენი ალბათ ბევრი ხართ და ღმერთმა სიკეთე მოგწეს, მაგრამ ძალიან ბევრი რა თქმა უნდა შემოსულა, ყოველწლინა ღვთისმშობლთან ულოცია, წასულა ან ანალიზების პასუხი ყოფილა რაღაცა და მოსულა ბედნიერი ადამიანი, იმიტომ რომ არ ყოფილა ის, ანუ ეს დიდი რწმენის ნაყოფია, ხო? აქ შეიძლება მამაკახებს დავაბრალო და მამაშალოს და სიტყვით არც არ არის. ეს არის რწმენა, რომელიც ღვთისგან მოედინება დიდი მადლი, რომელიც თითოეული ჩვენთაგანს აღავსებს. ეხლა თუ მაშინ ესე დავიწყოთ, რომ პირველი მივიდეთ ექიმთან და ექიმი უკვე გვეტყვის, რომ იცი რა არის, მე უძლური ვარ და მერე მოვიდეთ უფალთან, მაშინ უფლის იმედი რა გაკეთდება? ანუ რა გამოდის? ეს არის მორიგი, მეორე ხარისხოვანი, რომელიც ფეხბურთშიცია, ხო, იქ დგას რა ქვია, აფსაიდშია. არ არის ეს პირველი ხო თამაშგარე, ნუ მე ცოტა ჟარგონულად გამოვიდა. პირველი და საწყისი ფორმა ეკლესიაში და საერთოდ ჩვენს სამხედროებაში და ჩვენს ცხოვრებაში არის უფალი, ღმერთი ჩვენი. ამიტომ ყურნებაც, მოწყალებაც, ხვავიც, ბარაკაც და ყოველივე თუ ჯანმრთელობა გინდა, ხელს ხო არ გიშლით უკან. მოედინება ღვთისგან. ამიტომ პირველი ეს არის. და აი აქაც ეს დედაკაცი, რო სიტყვა არ გამიგრძელდეს, მივიდა თავის ბუნებაში იწევს. მე შევახებ ეს სამოსელისას ხელს და გამიგუნებ. ეს რო არ ყოფილიყო რწმენით მიღებული, ხო? მამაცხოვარს იმ მომენტში ყველა ეხებოდა. მაგრამ ეს ადამიანი რწმენ რა თქმა უნდა მაცხოვარი ამას ხდნობდა, იცოდა, მან ყველაფერი იცოდა და რა თქმა უნდა იცის. იმიტომ რომ ის შეეხებოდა, ვირაცმენით შეეხებოდა, როგორ შეხედავდა ამასაც კი თუ მაცხოვარი გულს ხედავს კაცისას, ეხლა იმის სულში ვეღარ ჩაიხედება? რა თქმა უნდა ჩაიხედება. ამიტომ
ეს დედაკაცი მეხსოვრად განიკურნება ვარმოს წინა სახარება, მაგრამ მაცხოვარი შეჩერდება და იძახის, რომ ვინ შემეხო მე და ეხლა მოციქული პეტრე იქ სხვა დანარჩენი მოციქულები გაკვირვებულები ეუბნებიან, ეხლა მაინც ეხლა ადამიანის ბუნება, მცირედ მოწმუნეობა ხო მაინც ჩვენში არის გლავრა და მაცხოვარო გავახა უპირს ამდენი ხალხი გესება გარშემო, ამდენი ადამიანი გეხებოდა, ეხლა შენი ძახი ვინ შემეხო, ვიღაცა იქნებოდა რა ანუ ამ ჩვენი ენით ვთქვათ, მაგრამ მაცხოვარი ეუბნება, არა, ვინაიდან ვინც მე შემეხო, ანუ მე ვიგრძენი როგორ გავიდა ძალით ჩემგან. ოღონდ ეს კაი გაგებით მინდა გადმოცემთ, ის კი არის იმიტომ რომ რამე დაკარგა მაცხოვარმა, ან მოაგდა მაცხოვარს რამე. რა თქმა უნდა არის, უბრალოდ წერან რას ვთქვი, იგრძნო მან რომ მისი ხერის შეხებით სამოსელზე როგორ განიკურნა ის ხალი, რომელიც 12 წელი იტანჯებოდა აი ამ კივილისგან და სისხლის დემისგან. ამიტომ უკვე ამ ხალხმა ვეღარ დამალა მოწიწებით იყო წარმოიდგინეთ ეხლა მივიდა მაცხოვართან ვერც კი შებედა სიტყვა მხოლოდ შეეხო სამოსლის კუთხეს ხო ნაპირს მაგრამ როგორც კი განიკურნა ის ვეღარ დამალა რომ თან მაცხოვარის კითხულობდა ვინ იყო ვინ შემეხო და ამბობ თვითონ დიდი წოლის მივა და ეუბნება რომ მე ვიყავი და მაშინ მაცხოვარი ეუბნება ნუ გეშინია ასულო რამე თუ სარწმუნოება შენმა გაცხონა შენ ანუ ეს არის წმენა, რომელიც აი ამ წმენის საერთოდ მიიღო იმ დედაკაცმა, რაც წმენითაც მიუდგა თავის ნეულებას, თავის თითოეული ჩვენთაგანი ჩვენს ცხოვრებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი, ეხლა უყურეთ კიდევ ერთი თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო იმ თემაზე. მაცხოვარი მისდევს ამ იაიროს მამაკაცს, ხო, რომელსაც შვილი უყვდება და ცუდად არის. ამ დროს ხდება გზა და გზა, აი ეს მომენტები ლაპარაკისა, შეხებისა, განკურნებისა და ასე შემდეგ, ხო? ფაქტიურად დრო დაიკარგა ამ ყველაფერში. ვიღაცა თქვენს ადგილას ხო მე რო ყოფილიყავენ ვიღაცა მე უფრო საკმაოდ თავს არ ვაძლევ სწორი გაგების მინდა ან ვიღაცა საფასო ავადმყოფის შეიძლება ვიღაცაზე რეცენზი რომ ჩხარა გამოადგი ფეხი და ის ხდება და ანუ შეიძლება შეურაცხყოფა მოეყენებინა ანუ აქაც კი ვერ მოითმენდნენ აი იქაც გაქრებოდა ის სარწმუნოება რომელიც მენდაც მოვიდა ჩემთან სიტყვით ადამიანი რომ მას ჭირდება ან სახლის კურთხევა ან ავადმყოფის ზიარება ან სიტყვით უნდა მეუწოთ რომ სულ მოგზავია ანუ ის ადამიანი იმას არ იფიქრებს ჩვენ წვენაზეა ლაპარაკი რომ ჩვენ იმ მომენტში ხო პირდაპირ მაცხოვარს ვეუბნებით რომ წამოყვევი რომ ის ადამიანი შენი სახელით, შენი პირით, შენი ლოცვით, ანუ შენი მეობით გადარჩეს. ან მიუწვდეთ რომ სანამ გარდაიცვლება ეს კიდე ცალკე თემა, სანამ გარდაიცვლება ადამიანი, მაშინ მომდება ყველა იმ ოჯახის წევრს ის ეკლესიური იყო თუ არა ეკლესიური იყო, მას ჰქონდა თუ არა შეხება, იქნებ გმობდა ღმერთს. იქნებ ის საერთოდ არ დადიოდა და სხვა რიტუალებს ესწრებოდა. მისი ზიარება მე გეკითხებით შეიძლება? არ შეიძლება და აი ამიტომ არის რომ ეხლა ბევრი შედარება არსებობს ქართულ ცინცეში, მაგრამ მე ვერ დავიწყებ შედარებებს. ვიღაცამ შეიძლება შეურაცხყოფად მიიღოს. ამიტომ მე ვიზახი, როცა გაგიჭირდება და როცა ბოლო ამოს უკვლავდა მიდის ადამიანი, მაშინ უნდა გახსოვდეთ ეკლესია და მოძღვარი და ბევრჯერ საავადმყოფოში რომ ვისურვოთ ავადმყოფი ვაზიაროთ, რას იცი რას ვყადრებენ კიდე? გათიშული ავადმყოფი აზრზე არ არის, ამის ზიარება არ შეიძლება, იმიტომ რომ მან სულ მცირე აღსარებას თუ არ თქვის, უნდა მიიღოს ეს წმინდა ნაწილი გადაყლაპოს, ხო? და ჩაგმული რო აქვს ეს შლანგია თუ რა არის, იმასაც კი აძრობენ, რომ როგორმე ჩაუღოთ, ანუ ლაგაკით უნდა გავისრულოთ. აი ეს არის კიდე ყველაზე დიდი შეცდომა, რასაც თითოეული ჩვენთაგანი აღასრულებდა, რომელიც წმენაზეა ლაპარაკი. აი წმენა ის იყო ზუსტად, რასაც შემდეგ ახლა გავაგრძელებ, რომ მოძღვარს კაცი შვილმა არ უთხრა, ისე მორჩილად მისდევდა ეს იაიროსი, რომ სიტყვა არ უთხრა, ან დაუჩქარე, შვილი მიკვდება, თავიდან ხო უთხრა, მაცხოვარმაც იცის რაშია საქმე, ხო? მან ყველაფერი იცის, ამიტომ ნელ-ნელა მისდევს. და როგორც კი ეს ხალი განიკურნება, მოვა ადამიანი მისი სახლიდან და ეუბნება, რომ შენი ქალიშვილი მოკვდა და მაცხოვარს ნუ ვარ დააშორებ, ანუ ნუ შეაწუხებ. და რა თქმა უნდა, დაბრუნდება მამა, შვილი მოკვდა და მაშინ მაცხოვარი ეუბნება, რომ ნუ დაგკოლდები, ანუ შენ მარტო გწამდესო და ამ შენი სარწმუნოებით ის მაგალითი ზუსტად რაც ხალხმა გაიარა. 2 წუთის უკან რომ განიკურნა შემდეგ მაცხოვარი შეახსენებს ამ ადამიანს, მიუხედავად დიდი ტკივილია, მაგრამ წამდეს, რომ შენც იგივე წმენით მოგიგოს. თამდანა მორჩილებით იქცევა იაიროსი, მიყვება სახლში, მაცხოვარი შედის ოთახში, იქ ტირიან, ქნარს უკრავენ, როგორც ადრე ებრაული მასში იცოდნენ სინამდვილეში, მიცვალებულის გაპატიოსნება და მაცხოვარი ყველას გამოასხავს სახლიდან, გამოუშვებს, რომ იქ ესე ვთქვათ, პირისპირ ამ მიცვალებულთან დარჩეს. და ეუბნება რომ ნუტირითო, იმიტომ რომ ამ ყრმას ამ გოგოს ძინავს. ყველას უმყურს და მასხარად იგდებენ, იმიტომ რომ ბევრჯერ ყოფილა, ეხლა მე შევადარებ,
რაღაცას სასულიერო პირი იტყვის და თქვენ ის ლექსიკონშიც რო არ მოგიძებნია და აზიარებად რა არის, შეიძლება გონებაშიც კი გაიცნოთ მასზე, მაგრამ სინამდვილეში იმ მომენტში დასაცინი შეიძლება თქვენ თვითონ აღმოჩნდეთ, იმიტომ რომ ზუსტად ის არის ის მომენტია, როცა მოძღვარი მაცხოვრის პირი თვითონ თქვენთანაც ელაპარაკება. ერთი აღასრულებს საქმეს, მეორე აი ეს მარჯვენა, რომელსაც დღეს სისხლად და ხორცად გარდაარცია ის სეფისკვერი და პური და ღვინო. ამიტომ მე რა გარდავაქციე, მაცხოვარ მაინებაო. ეს ხელდასხმა ჩემზეა, როგორც პასასულო პირებზე, ჩვენ ამას აღვასრულებთ, ხო? მიდით რომელიმე თქვენთაგან გააკეთეთ, ვერ გააკეთეთ, ხო? მით უმეტეს ქალებზე ხო ზედმეტი ელაპარაკე. ამიტომ არის, რომ აი ეს ყოველივე, რაც არის აკინძული, ყველაფერი არის კანონზომიერი და მიყვება ჯაჭვური რეაქცია. ამიტომ მაცხოვარი ეუბნება ყრმას, რომ აღდეგ და სახარებაში ესე გარკვევით არის განსრული სული დაუბრუნა. ანუ ის სული, რომელიც მაცხოვრა მანამდე ფაქტიურად ესე თქვა მიიღო, ისევ გადასცა, ანუ დაუბრუნა. ანუ ყურებით აღადგინა ეს ყრმა 12 წლის გოგო, რომელიც იქნა გარდაცვლილი. აი ეს არის მთელი რიგი ეს სახარების შინაარსი, რომელზეც აგებულია ორი იმ მომენტში უდიდესი რწმენა. არა ჩავარდა სასოწარკვეთილებაში, არა წივილი და კივილი დაიწყეს. არა ის არაბეთ მხოლოდ და მხოლოდ ჭეშმარიტი რწმენით, იმ დუმარებით, იმ მორჩილებით მიუდგა და საზღაურიც დიდი მიიღო, იმიტომ რომ ის ქალი განიკურნა და გარდაცვლილი შვილი მამას აღუდგინა და აჩუქა. აი ეს უნდა იყოს ყოველი ჩვენთაგანთვის ყოველდღიური ის გაკვეთილი, რომ რაცა უნდა ჩვენ ვიბრძოლოთ, რაცა უნდა ჩვენ ვაკეთოთ, რაცა უნდა ჩვენ წინააღმდეგ წავიდეთ, დინების საწინააღმდეგო ვერ წავალთ, იმიტომ რომ ყოველივეს და ყველაფერს ანუ კურნალი უფალია და ყოველივეს მომცემელი დიდი უშრედი წყაროსა, სიხარულისა თუ სიცოცხლისა ისევ და ისევ უფალია. ასე რომ შეგეწიოთ უფლის ძალა, მისი მადლი, მისი წყალობა არ მოგვეფოთ თქვენ და სრულიად საქართველოს. ამინ.